ავარიაში მოვყვები, სულ 11 ვიყავით და ხუთი ადგილზე გარდაიცვალა და მეც 40 დღე ვიყავი კომაში. ჯოხის გარეშე ვერ დავდივარ. დედასჩემის ერთადერთი მარჩენალი ვარ მე და ყველა ხალხს ვიმართავ, რომ დავეხმაროთ. დავეხმაროთ ფეხზე რო დავდგე, რო გავიარო ფეხზე ჩვეულებრივად ოჯახი რო შექმნა და დედაჩემი გული რამე ცოტაში მაინც რო გავახარო. და ყველას მე ვგთხოვნით, რომ დავეხმაროთ, გთხოვთ. ნეირორობოტოთერაპია თურქეთში, რომელიც დიდ სახენთან დაკავშირებული ჩემი ოცნება იყო. დამდგარი ფეხზე ჩემი ძმა მეხმარებოდა ყველაფრით, ახლა ისიც არ მყავს. ჩემი ძმა იყო ამერიკაში და თრომბით მოკვდა უცებ. ყველა ვთხოვ, ძალიან ვთხოვ ყველას, რომ დამეხმარონ, რომ ფეხზე დავდგე და ცოტა მაინც შევძლო ჩემი ოჯახის დახმარება. ახლა მთლად დავიღუპე და არაფერი რო არ მინდა, სიცოცხლე რო არ მინდა, ისე ვარ, მაგრამ რა უკვე ამას ფეხზე რო არ დავაყენო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.